ძირფასი მაყურებლებო ეთერში ასალტა გადაცემით პოლიტიკის საათი ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ექიმი გიანიშნიანიძე ჩვენ დავაანონსეთ რომ გავაგრძელებდით ისტორიას აფხაზეთთან დაკავშირებით აგვისტო ეს ყველაზე მძიმე თვე არის საქართველოსთვის არა მარტო აფხაზეთის ტრაგედიიდან გამომდინარე არამედ ვიცით რომ 2008 წლის აგვისტოს ომი არანაკლებ ტრაგედია იყო საქართველოსთვის უმძიმესი დღეები უმძიმესი დღეები გვაქვს წინ 8 აგვისტო 14 აგვისტო სწორედ ამ თემაზე ვისაუბრეთ ბატონ გესთან ბატონ გია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი მას მოყვამის გადაცემა ძალიან ბევრი გამოხმაურება იყო კომენტარები ესეთი რომ მის მახელებმა ძალიან ბევრი ადამიანი გადაარჩინა აფხაზეთის ომში მათ შორის მოწინააღმდეგები ამ შემთხვევაში აფხაზები ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ჩვენი გადაცემის მთავარი თემა გადაცემის ერთი ბლოკი რომელიც ეხება გმირების ისტორიას სწორედ ბატონ გიასთან ერთად გავაგზავნოთ ამ გმირებზე საუბარი მოგესალმებით ბატონ გია მადლობა გიხდით სტუდიაში მოგზანებისათვის კიდევ ერთხელ ეს ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის ჩემთვის პირადად როგორც დემნილისთვის რომ თქვენ აი ამ გამოცდილების ადამიანს უკვე მეორეჯერ მასპინძლობთ უღმესი მადლობა ამისთვის და რომ დაუბრუნდებით საკუთარ ოჯახში გეპატიჟებით სტუდიიდან. ეს ყველაზე მთავარი არის დანგრეულ ოჯახში, მაგრამ გულით. ბატონ გია, გავაგრძელოთ. 14 აგვისტო არის ყველაზე მძიმე დღე და 14 აგვისტოს თქვენ წახვედით აფხაზეთში. რა გვასწავლა ამ ომმა? უფრო სწორედ, რა გვიყო ომმა და რა გვასწავლა? გვასწავლა კი რამე, თუ კი შემდეგ მოვლენებს გადავხედავთ, როგორ განვითარდა პროცესები, სამოქალაქო დაპირისპირება გაგრძელდა, მე ვნახეთ რა მოხდა 2008 წელს. გვასწავლა კი რამე ომმა? პირველ რიგში მინდა საზოგადოებას და პირველი რაც თავია საექიმო საზოგადოება სამძიმარი გამოუცხადო ბატონ თენგიზ ცერცვაძის გარდაცვალების გამო ერთდებით ვინაიდან ჩვენ დავკარგეთ მაღალი დონის ძალიან მაღალი დონის პროფესიონალი თავის საქმეზე და ქვეყანაზე შეყოლებული პიროვნება და ასევე მინდა მეუსაძლო მის ოჯახს. რა შეეხება ისტორიის სწავლებას და იქიდან გაკვეთილების გამოტანას, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ერთი და იგივე შეცდომებს უშვებ, ან გვაშვებინებენ ამ შეცდომებს და ვერაფერს არ ვსწავლობთ. გვავიწყდება ყველაფერი, ვითომ არ ყოფილა და ერთი და იგივე ასე ვთქვათ, თოზე ვადგებთ ფეხს და ტარი ქვთება შუბში. მაგრამ როცა იმ პერიოდს იხსენებ, იმ წუთშივე თვალწინ გიდგება ორი საქართველო. ორი. ეს აღდგენებული ახალგაზრდა ბავშვები ქვეყნის პატრიოტ პატარა 17 წლიდან დაწყებული ბავშვები შემიძლია მოგიყვეთ ერთი ისტორია რომ მივფრინავდით სოხუმში ერთ-ერთი ის იყო გამგზავრება ჩემ გვერდით იჯდა ჩვენთან ერთად მოფრინავდა კახეთის ბატალიონი და ჩემ გვერდით აღმოჩნდა მე ვიჯიქ ილუმინატორთან და გვერდით აღმოჩნდა პატარა ბიჭი, ნუ იქნებოდა 17-18 წელს მეტი არა. და მითხოვ ბიძიაო ილუმინატორთან დამაჯინა. მოდი დაჯექი თქო. აღმოჩნდა და მითხა რომ ბიძიაო ზვარო გამოჩნდა ხომ ეტყვიო. რა იყო მე ვთქვი ზვა არ მინახია, არა არ მინახია ზვაო. ხო და მინდაო კარგად ცურავ ალაზანში ვისწავლეო ცურავ და კარგად ცურა და რო ჩავალო მინდაო რო ზღვაშიც გავცურავო გავიდა ნუ დაახლოებით ზუსტად არ მახსოვს თუ ერთი თვე და რესპუბლიკურ საავადმყოფოში მეძახიან რომ
წონებული ბადურ მოსიძე გთხოვთ ამოხვიდეთ საოპერაციოში. ავედი. შევედი და საოპერაციო მაგიდაზე სუდარაანი თეთრი ზეწარია გადაფარებული, გადახადა და წევს პატარა ბიჭი მიტკლის თეთრი ფერი ვერიცანი უნდა ვერათქო და ეს ის ბიჭია გვერდზე რო გვეჯდაო თვითონავშიო. ხო და იმდენი სისხლი ჰქონდა დაკარგული რომ ყველაფერი გავაკეთებ და ვერ უშველეო. ასეთები ბევრი იყვნენ, ძალიან ბევრი. კიდე ერთ მაგალითს მოგიყვებით, იყო ერთი ქურთის ბიჭი. იქნებოდა 18-19 წლის დაახლოებით. და კოდორზე რო ვერ გადავდიოდით, ეს ბიჭი იყო უიარაღო, თვითონ წამოვიდა იქიდან და ჩამოვიდა და იარაღი არ ჰქონდა, არაფერი, პატარა ბავში იყო. და ეს ჩვენი ნაწილები რო შეტევაზე გადადიოდნენ და ხიძე უნდა გადასულიყვნენ და გარბოდნენ, ესეც მიყვებოდა სირბილით. ვერ გადადიოდნენ, მე უკან ბრუნდებოდა და დაუძახე, მეუთხარი, შვილო, ვის წინ გარბი ხარ შენ, აი იარაღი შენ არა გაქვს, არაფერი არა გაქვს, აი სად გარბი ხარ? ბიძიაო, მე გარბი ვარ, იმიტომ რომ ვინმე რო დაიჭერსო, დავარდეოსო, ავიღებ იმის იარაღს და იმის მაგილად მე გავიქცევიო. ქურთის ბავში იყო. ასეთი უამრავი მაგალითები იყო. გნებავთ იოსელიანის მაგალითი, რომელიც საშაიოს ხელკუმბარას გადაეფარა და თავი მოიკლა, დაიღუპა და გადაარჩინა ამდენი ხალხი. გნებავთ ჭაბუა ამირაჯიბის შვილი, გნებავთ ნოდარ ამაღლობელის რექტორის, უნივერსიტეტის რექტორის იმიშვილი, გნებავთ მსახიობი აბაშიძე. უამრავი, უამრავი, უამრავი. ამიტომ აი ეს იყო ქართული გენის და ქართული სულის გამოხატულება, აბსოლუტური. იმათ არ იცოდნენ იქ, ვინ იყო მოღალატე, რა გეგმა იყო ჩადებული, რა ხდებოდა. ისინი დაიბადრენ, გაიზარდნენ ოჯახში და ოჯახმა ასწავლა, რომ შენ უნდა, თუ დაჭირდება შენ სამშობლოს, უნდა დაიცვა შენი სამშობლო და აკეთებდნენ აი ბავშვები. იცნობოდა კიდევაც. რა საკვირველია, რა საკვირველია. მერე ჩვენ ყავდა თავდაცვის მინისტრი ქალბატონი. ხოლო მისი მეუღლე იყო პარლამენტის თავმჯდომარე. და მე მოვისმინე ერთ-ერთ ორივეს, მე შვილები არ გამიზდია იმიტომ, რომ ჯარში გავაგზავნო და ომში იომონო. თავდაცვის მინისტრმა ქალბატონი ხიდაშელი. იმის მერე აქ უკვე ლაპარაკი რამეზე, რომ ელაპარაკო. თავდაცვის მინისტრი იძახის ესეთ, ნუ კარგით, გავონებოთ მაგას და აქედან გამომდინარე შეიძლება ბევრი ოჯახიდან, ჩემი ბაბუის შვილიშვილებიდან და შვილებიდან 16 ადამიანი ომობდა ბატონგი. ერთადერთი იყო ჩემი ძმა, რომელიც არ ომობდა, იმიტომ რომ მე 3 კლასის მოსწავლე იყო. 16 ვე ომობდა. და ვამაყობ. გნებავთ აიღეთ ჟიული შარტავა. გნებავთ აიღეთ გენო ადამია. უამრავი ხა ყველა ჩამოთვლა. შორს აგვიყვანს, რა თქმა უნდა. ამიტომ გვასწავლა, კიდე ერთხელ დაგვანახა, რომ თლა დაღუპული არ არის ქვეყანა, როცა ესეთი ხალხი და ახალგაზრდები და პატრიოტები ყავს და აქვე გაგვაფრთხილა, რომ ფრთხილად იყავით, ესეთი შეცდომა მეორეჯერ არ დავუშვოთ. მაგრამ სამწუხაროდ 2008-ში ზუსტად იგივე გამეორდა. ზუსტად, აბსოლუტურად ერთი და იგივე გამეორდა და ეხლა არ ყვევენ, 30 წელი არ ყვევენ, თუ რამდენი გავიდა? 12 წელი, 12 წლის შემდეგ არ ყვევენ, ხელისუფლებიდან მოსვლა. 15 წელი არ ყვევენ, ვინ დაიწყო ომი? თქვენ კაი ხალხო. რა თუნდა ამას გარკვევა, რა თუნდა ამას რუსეთმა ყველაფერი დაიწყო, ესე იგი
პროვოკაციებიდან, იმიდან, იმიდან, ომიდან, ყველაფერი დაიწყო რუსეთმა. შენ ეს და შენ ამაში აყევი, დაუშვი შეცდომა და დადგა შედეგი. რომელი ჯერ კიდე დამთავრდა თუ არ დამთავრდა, კაცმარიც. არის თითქოს რაღაცა ძვრები, აფხაზები, ვისაც ტვინი აქვს რასაკვირველია, მიხვდნენ, რომ მათი ათქვეფა, ასე ვთქვათ, აი ამ რუსკი მირ რო ეძახიან, მათი ათქვეფა არის სრული მათი განადგურების და ასიმილაციის და დაღუბის და გაქრობის საფრთხე და ფიქრობენ გამოსავალზე. კი ხვდებიან, რომ მათ სხვა გამოსავალი არ აქვთ, მაგრამ აქვე ეშინიათ იმდენი დანაშაული აქვთ ჩადენილი მათ აფხაზეთის სომხურ მოსახლეობას, რომ ეშინიათ. როგორ იქნება? მერე ქართველები რას იზამენ, როგორ იზამენ? არის რაღაცა თითქოს ძვრები, თითქოს რაღაც მესიჯები, მაგრამ ჯერ რეალური, ჯერ არაფერი არ ჩანს. მაგრამ ნახოთ. ბატონგია, თქვენ თეთრი ხალათი გეცვათ აფხაზეთის ომში და წინა გადაცემაში აღნიშნეთ, საუბრობდით თქვენს კოლეგაზე, სომ ეროვნებით სომეხზე, რომელიც ექიმი იყო, მაგრამ ომობდა და მასთან ჰქონდათ თქვენ სიტყვიერი შელაპარაკებაც და ხელით აღმართეთ მის წინააღმდეგ. აი, როგორც ექიმს თეთ და ამ პირველი გადაცემის ნაწილში დაწერეს კიდევაც, რომ ბევრი ადამიანი სიცოცხლე გაქვთ გადარჩენილი, ეს დაწერა იმ ადამიანმა, ვინც იცის თქვენ შესახებ, როგორც ჩანს. აი, როგორც ექიმს, რომელიც იქ მონაწილეობდით და შეხება ჰქონდა თქვენი საუბრები კიდევაც ოზგანთან, არძიმბასთან, ბაღავშთან, ასე შემდეგ, და ვიცი, რომ ბევრჯერ იყავით ხო აფხაზეთში, თან გია გოჩა ყარყარაშვილის გადმოსვენებაში როგორი როლი შეასრულეთ, მაგრამ დღეს რომ უყურებთ, აი, როგორ შეიძლება ეს გარდამტეხი პროცესი დაიწყოს, როგორ შეიძლება ეს ჩატეხილი ხიდი აღსდგეს და დაიწყოს მოლაპარაკება აფხაზებსა და ქართველებს შორის? დღეს ვხედავთ, რომ აფხაზები როგორ წინააღმდეგ უფას უწევენ რუსებს. სოციალურ ქსელში ვრცელდება კადრები, რამის შემიძლია ეს დავადასტურო კიდევაც იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ შეხება გვაქვს აფხაზებთან კომუნიკაცია, რომ ძალიან აგრესიული არიან აფხაზები უკვე რუსი ტურისტების მიმართ და ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც ხდება დაპირისპირება რუს ტურისტებსა და ადგილობრივ აფხაზებს შორის. ანუ რაღაცა იქ ხდება, ცხადია, მაგრამ აი, თქვენ როგორ გესახებათ ეს კონფლიქტის დაგეგურება? კონფლიქტის განადგურების ერთადერთი საშუალება, არავითარი სხვა საშუალება არ არსებობს, რომ მოხდეს სიტუაციის გარკვევა ჩვენს მეზობელთან, რუსეთთან. რასაკვირველია, სხვა ეგ ასევე უნდა გაირკვეს ეს საკითხი რუსეთსა და დასავლეთ, მათ შორის ამერიკის, ძირითადად ამერიკის. ეს არის დასავლეთის და რუსეთის პრობლემა, რომელშიც ჩვენ ვართ შუაში გაჩხედილები. აი რა კარგად ხსნის. სხვა არაფერი არ არის ეს. ესე იგი, ჩვენ გვინდა დავიწყოთ, უნდა დავიწყოთ და დავუშვათ, გავიშთა სურვილი რუსეთთან დიალოგის, რატომღაც ამის წინააღმდეგია დასავლეთი. რატო უნდა იყვნენ? ხომ არ იყო ეს ყველაფერი, რაც მოხდა და როგორც მოხდა, საერთო გეგმა და დასავლეთიც იყო ამაში მაშინ ჩართული. როცა სოხუმი იკარგებოდა, ბატონმა შევარდნაძემ დაწერა წერილი და მიმართა დასავლეთს, ძირითადად ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროპას. მე ეს წერილი წაკითხული მაქვს. ეს არის აი რას წერდა ბატონო? გულიდან ამოძახილი, ცრემლებიც ამოგიო, რომ წაიკითხო ის წერილი, რომ მე ამდენი
რაჩელ ძელი მაგ გაკეთებული დასავლეთის სასიკეთო ეხა ჩემ ქვეყანას ასე უჭირს კატასტროფული მდგომარეობა ვართ თითქმის დაღუპვის ზღვარზე და მე აქვთ თქვენ ასე ვთქვათ სამხედრო დახმარებას და ჩარევას კონფლიქტში მაგრამ განცხადება მაინც გააკეთეთ ქვეყნის და დასახმარებლად და ეს სერილი სოხუმიდან გაუგზავნეს თბილისში ბატონ ვაჟალურთ ქფაინს ბატონმა ვაჟამ ეს სერილი მოიწვია ელჩემი და თხოვა რომ აი გააცნო ეს სერილი არავითარი გამოხმაურება მათგან არ ყოფილა ერთადერთი მე როგორც გაჟღერდა დასავლეთის პასუხი იყო ასეთი რომ ეხლა ჩვენ რუსეთი და ელცინი ადიდებულ მდინარეზე ხელით გადაგვყავს და ეხლა ჩვენ ვერაფერში ეხლა ვერ ჩავერევით ეს ხო არის ცინიზმის უმაღლესი ფორმა და უმაღლესი დონე მაშინ დასავლეთმა ჩვენ მიგვატოვა აბსოლუტურად რა გითხრათ მათ აწყობდათ რუსეთის საზღვარზე ეს კონფლიქტი აწყობდათ რაც გამოიყენესა თავისოდ შემდეგ მათ აწყობდათ რუსეთის და ჩეჩნეთის დაპირისპირება კონფლიქტი მათ აწყობდათ მოლდავეთში რუსეთის კონფლიქტი მათ აწყობთ უკრაინაში რუსეთის კონფლიქტი აწყობთ ჯერ ერთი ეს არის ხო უწყობენ ამ ყველაფერს მა უნდა იყოს სამხედრო ბიზნესი იარაღის ბიზნესი და გარდა მაგისა შენ ხარ ასე ვთქვათ თან ფულშოულობ ამ ბიზნესში და თან გვერდიდან უყურებ ასე ვთქვათ როგორ წვალობს ის ქვეყანა რომელიც შენი მოწინააღმდეგე იყო და ამავე დროს აწესებს სანქციებს უწესებს სანქციებს რუსეთს და თან მასთან ყოველ დღე 1 მილიარდი დოლარის სავაჭრო ბალანსი გაქვს. ყოველ დღე ყიდულობ ენერგომატარებლებს და კიდე ალუმინს და ურანს და რა ვიცი. მე ვიყავი ამ სანქციების შემდეგ რუსეთში, არ ეტყობა ამ ქალაქ სანქციების არაფერი ბატონო გია, ძალიან ბევრი. Ну, არ ეტყობა, შეიძლება მოსკოვი. მოსკოვს არ ეტყობა, კი. ხო, ეხა მოსკოვი, მოსკოვი რუსეთი არაა. მე იქ თავისთავად. რუსეთი ცოტა სხვა. იქითა სხვა. და აქედან მე ხა დასავლეთის წინააღმდეგე არა რა თქმა უნდა რეალობას მაგრამ რაღაცა ისეთი სურათი ყალიბდება რომ თლათ გურცფელები ისინი ჩვენს მიმართ არ არიან ჩვენ ვართ აი კორიდაში რომ ტორიადორს წითელი ის უჭირავს ხელში ნაჭერი და იმ ხარს აღიზიანებს აი ესეთი წითელი ნაჭრის როლში გამოვდივართ რუსებთან მიმართებაში. დღესაც ხომარ ცდილობენ ბატონ გია 2008 წელსაც არისო დახმარება თქვენ ეხლა ჩემზე კარგად მოგეხსენებათ და ჩემზე კარგად და მეტი იცით ამის შესახებ მე თავს როგორ მიცემ იმის უფლებას რომ ამ ამგიმტკიცოთ მაგრამ 2008 წელსაც ჩვენ ხო ქონდა გულგრილობა დასავლეთის მხრიდან. როგორც აფხაზეთის ისო. იცით ეხლა ერთი მხარე ასე ვთქვათ ბატონი მაკეინის მხარე აღიზიანებდა და ხელს კრავდა სააკაშვილს ეს ნაბიჯი გადაედგა. ნუ მეორე მხარე ალბათ იყო და ნამდვილად იყო ისეთი მხარე რომელიც აფრთხილებდა რომ ესეთი სულელური ნაბიჯი არ გადადგა. მაგრამ წამქეზებლებიც იყვნენ რასაკვირველი ახლა სააკაშვილი ყველა მისი თვისებიდან გამომდინარე სულელი პიროვნება არ არის ნამდვილად სულელი როგორ ანუ ვერ ხვდებოდა რა შეიძლება და ამას მოყოლოდა ეხლა ჩვენ რო ვარჩევთ აი სიტუაციებს რომ აი რუსეთმა ისა და ჩვენი ის ხომ იყო კაცო გორში გენერალი ყურაშვილი თუ არ ვცდები მე ტელევიზიით თამაქ მოსმენილი მისი გამოსვლა
რომ ჩვენ დავიწყეთ კონსტიტუციური წესრიგის აღდგენა. აი ჩართეთ, შეგიძლიათ ნახოთ, ხო? 7 აგვისტოს გავიდა ეს მცხეთ. რასაკვირველია და თუ ვაპირებდით ეგეთ პროვოკაციას ჩართვას, მაშინ ცოტა სხვანაირად უნდა მომზადებულიყავით. მე სამხედრო არა ვარ, მაგრამ ну элементарული რაღაცა ჩვენი ჩვენთვის ყველაზე დიდი დამღუპელი ასე და პრობლემა აღმოჩნდა გვირაბი, ხო? როგორც გვირა. ის გვირაბი, რომელთან შემოვიდა რეგულარული ჯარები. რამდენადაც გასაგები არ უნდა იყოს, მაგ გვირაბის მთავარი ინჟინერი ნიშნენძე იყო გვარად. ხოდა ამ გვირაბმა დაგუპა, ხო? მაშინ ხა მე დილენტატის დონეზე მაინც სვავკითხოს. რატო არ მოხდა ის ოპერაციის ჩატარება, რომ ეს გვირაბი ჩაკეტილი ყოფილიყო, ანაფეთქებული ყოფილიყო, რაღაც არ ვიცი. რატო შემოუშვით 54 არმიის ამხელა ძალა და რატო დაუღუპეთ ეს ბიჭები? რომელიც მივატოვეთ. ნუ ახლა ეს სხვა საკითხია. ისე რომ მათ ბევრი კითხვა, ისევე როგორც აფხაზეთის ომში არის უზარმაზარი კითხვები. რატო დაკარგეთ ოჩამჩირი და გალი? რატო? რატო გავხსენით ტყვაჩელში მეორე ფრონტი? სექტემბერში რატო მოვაწერეთ ხელი იმ ხელშეკრულებას გამოვიყვანეთ განავა იარაღით ჩვენი ძალები და მე ცარიელი ხელებით, ცარიელი ხელებით ვაიზულეთ ეს ბიჭები, პატარა ბიჭები ომში. რატო ვერ მოხერხდა ასე ვთქვათ ზვიადის მხარესთან რაღაც შეთანხმების მიღწევა? თქვენ მოსმენილი გექნებათ შარტავას ლაპარაკი, ლოთი ქობალიას ელაპარაკება თუ ლაკიას? მე მგონი ლაკიას. და ეხვეწება რომ გადავდოთ ყველაფერი ეხლა ვიღუპებით. როგორ იქით ქართველი კაცი ეუბნება, არა ჩვენი პრეზიდენტი რაღაცა რაღაცა და აი ამ კატასტროფაში. როგორ მოხდა, რა გულმა გაუძლო იქით ამ მხარეს, რომ არ დახმარებოდა მეორე? ამ იმ სოხუმში და იმ მეომარიმაში ნახევარი მეგრელები იყვნენ, რაღაც ვინ ჩვენ მხარეს იქითაც ისინი გვესროდნენ. გააფხაზებული მეგრელები. გააფხაზებული. მე საერთოდ თვლი, რომ გადაგორებულ ქართველზე საშინელება არაფერი არ არის. შენთვის ყველაზე დიდი სუმახსენდება ალექსანდრე მეფისშვილი კონსტანტინე, რომელიც სპარსეთში წაიყვანეს და მოვიდა მერე და მამა და თავის ძმა მოკლა. თანხობით იგივეა ეს გააფხაზებული, გადაგვარებული მართალია. გადაგვარებული, გადაუჯიშო, გადაგვარებული. ხო გეუბნებით, იქ რა მარტო მეგრელები კი არ იყვნენ, გადაგვარებული სხვებიც იყვნენ. მე გითხარით ახლა ფუტურიძე, თაყაიშვილი, კაციტაძე, აი ეგეთი გვარები. ეს დედაშვილი იყო ფუტურიძეები, სნაიპერები. რომლებსაც დაახლოებით 1-30 მეომარი ახალგაზრდა ბიჭი მოუკლა დედაშვილმა. და მე ჩვენებმა გამოაცხადეს ნადირობა მათზე და ორივე დაჭრეს და ორივე დედაშვილი მოიყვანეს ჩვენთან როგორც ტყვეების ავანტყოფაში. და საოპერაციო მაგიდაზე რომ დავაპირეთ ოპერაციის გაკეთება, ქირურგს შეაფურთხა გოგონა. 19 წლის გოგონა იყო, დედა უფროსი იყო. გვარად იყო ფუტურიძე. არ კითხეთ რა უნდა და რატომ მიაყენა ამ ცეთის შეურაცხყოფა, როცა მის სიცოცხლეს ექიმი, როცა ავათხარდა ექიმი თავზე გადგას, ეს არის იგივე აი ნუ მან ჩათვალა იმდენ გამოხატა ზიზღი, რომ მე ზიზღებით ფეხებზე მკიდიხარ, თუ კიდე მოკვდე. მაინც ეს სიკვდილი დაამთავრეს თავიანთი სიცოცხლე, მაგრამ თვითონ ფაქტი ძალიან ძიმე. ხო? დედაშვილი ფუტ 30 ბიჭი მოგიკლეს.
ბატონგია, რამდენად ყოფილა შემთხვევა და რამდენად ხშირი იყო თქვენი თქვენს ისტორიაში შემთხვევა პრაქტიკაში, როდესაც აი დაჭრილი აფხაზები ყოლიათ, რომლებიც აი მაინც ნანობდნენ იმას, რომ აი ეს კონფლიქტი შედგა, ეს ომი შედგა. არა, სინანული მე იქ არ მინახია. იყო იქ ხალხი სხვათაშორის შედარებით წლოვანი ხანში შესული. ხალხი ვისაც რაღაცა ჭკუა მოეკითხება. და ბევრჯერ ნუ თავიდან მე უკვე ეგენი გაქრენდა, მე აღარ მინახია, მაგრამ თავიდან იცოდნენ, რომ აი ეს რაც მოხდა, ამაზე გამოუსწორებელი შეცდომა ჩვენ არ დაგვიშვია და ეს კიდე დიდი ხანი იქნება უბედურების და კატასტროფის მომტანი ჩვენი ქვეყნისთვის. ესეთები იყო. ცოტა, მაგრამ იყო. ძირითადად რასაკვირველია, ძირითადად ჩვენი მოწინააღმდეგე, აი გადაგავარებული ქართველების გარდა იყო ის ჯერ სტუმრად მოსული ჩვენთან და მერე უკვე მასპინძელად გამხდარი აფსუებს ეძახიან. მათ გაუჩნდათ შანსი, რომ ჩვენთვის წაერთმიათ აი ეს ჩვენი სამოთხე და ამაში მათ უდიდეს დახმარებას უწევდნენ აფხაზეთის სომხური მოსახლეობა. უდიდეს, რომლებიც ბევრად უფრო მეტი ჯალათის სისასტიკით და აი აბსურდულ სიმაღლეზე სისასტიკესთან ჩადენილ ქმედებებს აკეთებდნენ. და შემდეგ იყო ერთი ჩეჩენი მებრძოლი, რომელმაც შემდეგ ერთ-ერთი ჩვენი გადარჩენილი ნადარეიშვილის, არა, შარტავას დაცვის წევრი თბილისში ჩამოიყვანა და მე ეს ფალიანი იყო გვარად, ეს ბიჭი, სვანი ბიჭი, რომელიც მან გადაარჩინა, შეიფარა და ერთი წლის მერე ჩამოიყვანა თბილისში. ეს ჩეჩენი მეუბნებოდაო, რომ მე რო უყურებო, რასაც სომხების ჩადიანო, მე ვერც წარმომიდგენო, რომ ადამიანს შეეძლო ეგეთი რაღაცის გაკეთება. მე სულ ამბობ, თუმცა ჩემს მეზობელ სომხებს არ ვიცნობდი. ამ ცოდნია ვინ იყო. ეს იყო მენტალური გამოვლენა, მათი არ ყოფილა. ეს იყო, რომ მათ უნდა გაეკეთებინათ ყველაფერი, რომ არა მარტო წაერთმიათ ჩვენი მიწა-წყალი, არამედ შემდეგ აფხაზებისთვის დაემტკიცებინათ, რომ რადგინდათ ქართველები, აგერ ჩვენ ვართ. სწორედ ეს გააკეთეს. ასე იყო ეს. და ტოპოლიანი იყო იქ, ტოპოლიანი, რომელიც აფინანსებდა იქ აი მანდარინის პლანტაციებთან, ის რო არის ლაბორატორია, ეშერის ლაბორატორია, იქ ცხოვრობდა ეს ტოპოლიანი, ბიზნესმენი იყო. ვისი ბიზნესმენი იყო, მე არ ვიცი, მაგრამ მე იმ ლაბორატორიასთანაც ვიყავი მისული. აი მარტის შეტევა რო იყო იქ 15-16 მარტი. მთელი ეს პლანტაციები მოფენილი იყო, 1500 გომი იყო იქ მომხდურების, 1500-ამდე. დაახლოებით, ეხა მე იმათ თვლა და ერთი კვირა არც გაუტანია, გაუყვანია და ვეხოცებოდით, რომ აქ წყლის სათავეა და გაიტარეთ გვამები. და მერე უკვე მერე კეთილინებს და იქ იყო და ამ ტოპოლიანის სახლი. Ну титон гакцеული იყო იმ სახლშიც და მყოფილიო სხვადასხვაშიც. და ცელოფანის პარკები ეყარა და მე მეთქო ცელოფანის ბიზნესი ქონდაო, ну სხვა ბიზნესებთან ერთად და ის ტოპოლიანი აფინანსებდა აფხაზებს, იარასყიდულობდა, ფულს აძლევდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ასე რომ მათ ჩვენი ვალი აქვს კიდე და პასუხის დროც ალბათ მოვა. ალბათ. ნახოთ.
Огон канони юридиული არავით არის ასე ვთქვათ სიცხლის აღება და რაღაცა არა, მაგრამ ყველა მონაგოს პასუხი იმ დანაშაულზე რა ჩაიდინეს. ჩვენ მხარეს თუ გვაქვს რამე ჩადენილი, მე იქ ჩვენი მხრიდან რაღაცა ადამიანის მიმართ აფხაზი იყო სომეხი თუ რაღაცა მე არ მინახე, არ შეგვიძლია. იმათ მხრიდან კი უღირსი დამოკიდებულება ჩვენი მხრიდან არ ხდება. მე არ მინახია ახლა შეიძლება ვიღაცას სილა გაარტყა, გალახა, ახლა ომია და დაჭრა და ეს რა. სილას ფენს გააცენით ეგიმს. ხო, ნუ პრინციპში დამსახურებია. ეს არა, მაგრამ რო აი არა ადამიანური გამოვლინება რაღაცა მე არ მინახია. შეიძლება იყო და მაშინ იმათაც უნდა ჩვენც უნდა ვაგოთ ეგეთ რაღაცაზე პასუხი. სხვანაირად არ გამოვა. და ეს ნუ მათი მხრიდან ძირითადად ბატონებია, როგორ ფიქრობთ თქვენ რა ინფორმაციას ხებულობდით იქ, ვისი მხრიდან იყო ძირითადად არა ადამიანური მოპყრობის ფაქტები, ესენი იყვნენ აფხაზები, სომხები თუ დაქირავებული მებრძოლები? ხა ჩემი სოფელი ძალიან პატარა იყო, მაგრამ დაქირავებული მებრძოლი კავკასიელია. სომხებიც კავკასიელები არიან, მაგრამ მათ სხვა ინტერესი ჰქონდათ. და მათთვის ამ კავკასიელისთვის, ჩრდილოეთ კავკასიელისთვის ქალსო შეეხონ დაუშვათ რაღაცა ის ან ისეთი რამე ჩაიდინონ, რაც აი კაცს არ შეეფერება, ომია არ არის ომი. მათ ესეთი ესე არიან გაზრდილები ეს. ну в общем თხოვაში ისინი მეომრები არიან, ოდნენ თვლიდნენ რომ ეხმარებოდნენ ძირითადად ადიღელები, ჩეჩნები იქნაკლები ძალიან მცირე რაოდენობა იყო. ჩეჩნები მიხვდნენ რომ რუსები ითრებდნენ მათ ჩვენთან საომრად. არ უომიათ, იქ არ გამოჩენილი და ერთი თვე არ გაუსვიათ ინგუშებს. ნამდვილად. იყვნენ ადიღელები ძირითადად, რომელიც თვლიან ეს იქ ვინც ცხოვრობს ეს აფსუები. დაღესტანელები იყვნენ. Ну, а чеченებიც იყვნენ. მაგრამ კიდე ერთხელ გეუბნებით, აი რაღაცა ისეთი განსაკუთრებული მე არ ვიცი, არც გამიგია. მე ხო გეუბნებით, აი მონაყოლი ვიცი, რომ ადგილობრივები ხა ისინი გადაგორებული ქართველები იყვნენ თუ ადრე მოსული სტუმრები და მერე მასმედა გამხდარი ჩრდილოეთ კავკასიელები იყვნენ, ვერ გეტყვით, არ ვიცი. მაგრამ სომხებზე კი გავიგე ერთხელ, ორჯერ, სამჯერ რომ მოდიოდნენ, რომ რას ჩადიან გნევაგიმ ლაბრაში. და ნუ ეკი, მაგრამ აი ეს რო რაღაცა ვიღაცას ეთქვას, რომ აი ჩრდილოეთ კავკასიელებმა ეს გაგვიკეთეს, ანუ ნაკლებად მგონია, იმიტომ რომ მათ სისხლში აქვს ეგ, რომ არ შეიძლება რაღაც. ну а кай кавказიური რაღაცები ნამდვილად არის ესეთი ცნობებიც, რომ აი ეს სისასტიკის ფორმები იგივე გაუპატეურების შემთხვევები ძირითად დამსაკითხში მონაწილეობდნენ სწორედ ეს გადაგვარებული ეგრეთ წოდებული ქართველები და მათ შორის სომხები და ფარად იყენებდნენ სწორედ აი ამ ცნობებს. ეგრე იყო ზუსტად ესენი იყვნენ ადგილობრივი მაცხოვრებლები, ახლა იქ გადაგვარებულები იყვნენ, გადმოგვარებულები იყვნენ თუ რაღაცა. აი ადგილობრივი მოსახლეობა ჩადიოდა აი ამ სიბინძურეს, სისასტიკეს და წარმოუდგენელ დანაშაულს. ახლა ესენი სომხები იყვნენ, ბერძნები, რუსები თუ რუსები მე არ მინახია. ჩრდილოეთ კავკასიელები მე არ გამიგია. ადგილობრივი მოსახლეობა და ადგილობრივი მოსახლეობა იყო ქართველები,
ეს აფსუები და სომხები, მეტი მინიყვი. ბერძნები, ბერძნები და ესტონელები წავიდნენ და ებრაელები, ებრაელები ომის დაწყებამდე წავიდნენ და მეტი ვინ დარჩა. სახლები უძრავი ქონება და დათო წავიდნენ. ძალიან კარგად იცოდნენ იმ მაშინ ეტყობა რომ ბერძნებმა სხვათა შორის აი ჩემს სოფელში კამონში ძალიან ბევრმა ბერძენმა მასიურად გაყიდა სახლი, სახლი უძრავი ქონება და წავიდნენ. ომამდე. ომამდე დიახ. ესე იგი იყო ცნობები. რაღაც ცნობები რომ რაღაცა მზადდება და უბედურება მოხდება. და ჩვენმა მსოფლიო დონის პოლიტიკოსმა ეს არ იცოდა. ეს როგორი დასაწყისი. და გამოაპარეს, გამოეპარა მას და კიტოვანო მოატყუა. მეტი არ ბატონ გია, აიცით რა მაინტერესებს? ანუ თუ ქონდა, აი თუ აი რო უყურებდით მთელი ერთი წლის განმავლობაში 13 თვე და 13 დღე გრძელდებოდა ეს საშინელი ტრაგედია აფხაზეთში. თუ ფიქრობდით, აი სულ იქ იყავით მე როგორც ვიცი და ძირითადად სულ ამ წინა ხაზებში მონაწილეობდით, რამდენ გადაგირჩენიათ მართლაც თქვენს ხელებს, მაგრამ აი თუ იგრძნობოდა ის რომ უყურებდით ამ პროცესს, რომ აფხაზეთი დაეცემოდა. ასე დასრულდებოდა. თავიდან არა. თავიდან გულახდილად გეტყვით, რომ რო ჩამოფრინდა სოხუმში შევარდნაძე. დიახ. იმ წუთში რო აფხაზების საქმე დამთავრებული. როგორ ამას ვინ მოუგებს ამ ბუმბერას ან როგორ ახლა მთელი დასავლეთი ეს რაც მან გერმანიას წინ გააკეთა, რაც მან საბჭოთა კავშირის დაშლის თვინ გააკეთა და საჩუქარი მიართვა დასავლეთს. ამას ვინ მიატოვებს? რა დამთავრდება ყველაფერი. მაგრამ რაც დრო გადიოდა, ვატყობდი რომ თლათ ესე საქმე არ იყო. მე ბოლოს უკვე მივხვდი რომ იქ დამთავრებული იყო ყველაფერი. ერთი კითხვა გაჩნდა, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე პასუხს გაუცემელი. იყო ასეთი სამხედრო პროკურორი ალე ინდროს შანსი რომელიც ასევე სოხუმში იყო და გადმოვიდა მე ფეხით ალექსანდრე ალეს ეძახდნენ შანსი გორი ზუსტად შეიძლება მეშლება და როდა თანდაონი მთელი მან დაწერა საგამოძიებო მასალა რა მოხდა როგორ მოხდა და ის მთელი ომის განმავლობაში იყო სოხუმში სამხედრო პროკურორი იყო სად არის ეს გამოძიების მასალა სადღაც ხო ინახება რატომ ინახება რატომ არ იძებს მე როგორც კი დაამთავრა ეს ყველაფერი მე მგონი ეთქვირაში გარდაიცვალა. და არც ასე ვთქვათ რეაგირება არ ყოფილა ამ გამოძიებაზე. რა საინტერესო წავიკითხოთ ერთი და რა უწერია კაცი. ნუ იქნებს ყალბი ინფორმაცია არზე აგებული. ხოდა ეხლა იქ სადღაც არის სეიფში შენახული და ბატონი ალე კიდე მიწაში წევს. ისე რომ ბატონო შევარდნენ ბევრი ცოდვა ჩაიდინა და ბევრი ის თან წაიღო საფლავში. და რა მარტო მან 27 სექტემბერი როგორ შეგიძლიათ გაიხსენოთ ყველაზე მძიმე დღე ჟიული შარტავ ახსენეთ თქვენ უკვე მე რამდენად არ ვიცი სად იყავით 27 სექტემბერს მე პირადად შემიძლია გითხრათ რომ მატარობდით, მგზავრობდით უკვე თბილისიდან დასავლეთ საქართველოს მიმართულებით, ცხენისწყალზე განლაგებული იყო ზვიადისტების ჯგუფი, მახსოვს ავტომატები კაცები, როდესაც გამოწმენენ, ერთხელ გადასახადი გადავიხადეთ, თითქოს საზღვარი გადავახეთ. და გადასახადი გადავიხადეთ, რომ ენგური გადავახეთ ეს ცხენისწყალი და ჩავედით სამეგრელოში. შენ კუპონები იყო. არ დამოუწყდება ის შიში, სწორედ იქ მატარებელში შევიტყვეთ, რომ სოხუმი დაეცა. მძიმესი წუთები იყო მაშინ, გახსენებთ. როგორ გადახვედით? ჩვენ წამოვედით თვითფრინავით
ეს იყო ბოლო თვითფრინავი, რომელიც წამოვიდა სოხუმიდან და ჩამოვედით თბილისში. თბილისიდან გადაწყვეტილება მშობელმა დედაჩემმა მიიღო. არა, ცხენისწყალი უნდა. მატარებლით წავედით, აქედან მატარებლით და ცხენისწყალზე იყო ბოლო ცხენისწყლის იქეთ მატარებელი არ მგზავრობდა, იქ გადაგედინი ხომ არა? დიახ, და ფეხით გადავედით და იქ დავხვდა მეორე მხარეს ზვიადისტები. და ძალიან ცუდი სიტუაცია შეიქმნა იქ ზვიადის მომხრეები ყოველ შემთხვევაში შეავტომატებდნენ შეერაღებულები და ამ ავტომატის დანახვაზე იქიდან გამოქცეულ ბავშვებს ჰქონდა საშინელი რეაქცია და აი მახსოვს რომ თანხა კუპონი გადაიხადა დედაჩემმა რომ ჩვენეს გადავედით და შემდეგ ეგრეთ წოდებულ ელექტრიჩკას დავლუდებოდით და ჩავსულიყავით ქვემო ქალაქში. აი ეს გზა გამოვიარე ცხოთაშორის. ძალიან ძიმე იყო ეგ სიტუაცია. მე გამოვედი სოხუმიდან 26-ში. უკვე რომ მივხვდი რომ აზრი აღარ ქონდა გაჩერებას, ქალაქი დაცარიელებული იყო. მე ცხოვრობდი სამინისტროს შენობაში. ჯანდაცვის სამინისტროს. პირადად მისულებიც იყვნენ. პირადად ჯანდაცვის მინისტრის ქალბატონ მერი ჯანგველაძის სახლში. ყავდა ერთი სასწრაფო. Ну დაახლოებით ჰქონდა ერთი 15 ლიტრი საწვავი. ვიყავით მე და ბატონი ლადო გიორგაძე, ცხონებული ჩემი უახლოესი მეგობარი, მინისტრის პირველი მოადგილე. ორნი ვიყავით. თილა რო გათენდა და უკვე მის საბჭოს შენობა ხო იცით სოფელში. უკვე გამჭოლის როლები იყო. იმიტომ რომ ფუნიკულიორი რო დაიკარგა, უკვე აქედანაც სადგურის მხრიდანაც და აქედანაც უკვე იყო სროლები. და თილა რო გათენდა, უთხარი ლადო, მე უთხარი, გაჩერებას აზრი აღარ აქვს. გამოვედით და უნდა გაგვეულო 1-20-30 მეტრი და იყო კარები, რომელიც შედიოდა მის საბჭოში, შენობაში. ავედით ჩვენ მე-12 სართულზე. მიხვედით იმ დღეს მინცა საბჭოში? კი, 26-ში. დიახ. ავედით, შევედით ბატონ ჟიულისთან და უთხარით, თუ სასწრაფო დახმარების მანქანა მყავს, გავდივარ, აქ გაჩერებას აზრი აღარ აქვს და წამოდით. Ну, მაგ კატეგორიული უარები დღეს პირადად მან. Ну, ყველა ვინც იყო იქ, ზოგი გაჩუმებული იყო, მაგრამ ძირითადად არა ჩვენ. Ну, ხარი ძალიან დიდი ბოდიშმა ჩვენ ვეღარ გავჩერდებით აქ. და წამოვედით, გადავჭერით ზღვისკენ. ჩავედით სანაპიროზე, ხელმარცხნივ და წამოვედით გულიფშისკენ. მივედით იქ იყო შტაბი, სადაც იყო ბატონი შევარნაძე. სანაპიროზე ის ხიდი რო არის. წითელი ხიდი. არა, წითელი ხიდის შემდეგი. დინარეზე. იქ იყო შტაბი. მივედით შტაბში. მე ბატონი ლადო გიორგაძე და ავთო ჯორბენაც. ორივე ისინი აღარ არიან ცოცხლები. გამოვიდა შევარნაძის კაბინეტიდან. თუ არ ვცდები, გენერალი აღარ მახსოვს. და კვირაია. ბატონი სანდრო კავსაც. და გითხრა რომ ბატონი ედვარდი კატეგორიულად უარზია დატოვოს ეს ტერიტორია. აფხაზეთი არა, ეს ტერიტორია, იმიტომ რომ აქ უკვე ხიფათი იყო, რომ შემოვიდნენ აფხაზები.
ბატონო ის დაიქნებო თქვენო ექიმები ხართ და იქნებ თქვენ თხოვოთ და იქნებ თქვენ დაგიჯეროთ. შევედით სამივე და უთხარით მახსოვს კაბინეტი იყო კაბინეტის ბოლოში ის და ბატონი ედუარდი და ჩვენ კედელზე კედელთან მაგი სკამები იყო იმ სკამზე ჩამოვიდა და უთხარით ბატონი ედუარდ შეუძლებელია აზე აღარა აქ და დატოვეთ ხა ეს ტერიტორია და იქ აგუძერაში მზადდებოდა მეორე საშტაბო მეორე შტაბი ანუ იქ რო გადასულიყვნენ მან თქვა რომ სანამდე არ მომიყვანთ ჟიული შატავას მე აქედან წავსული არავა ნუ მე იქ მოხდა რაღაცები კიდე თვითონ ჩახტა მანქანაში და წავიდა სოხუმისკენ შევარდნაძე. მაგრამ რომ მიადგნენ წითელ ხიდს და რომ დაინახეს რომ იქ უკვე ტრები იყვნენ და სროლა იყო რაღაცა, ძალით მოატრიალეს მანქანა, მოატრიალებინეს, დაბრუნდა უკან და გადავიდა აგუძერის შტაბში. ჩვენს გავყევით. მე უკვე იქ არაფერი აღარ მესაქმებოდა. მე უთხარი და მანქანაში სასტაბოში რამდენიც შეეტევით. მივდივარ მერხეულისკენ უნდა ავიდე სვანეთში, აქედან ვერ გადავდივარ. გადაკეტილია. და მივდივარ სვანეთში და ნუ რაც იქნება, იქნება. გამოვიდა ბატონი შევარდნაძე, ჩვენ გარეთა ვართ. 15 ლიტრის საწვავი მაქსულ მეტი არა. გამოვიდა და თქვა რომ თქვენ ყველა ჩემ წინაშე ვალი და ქვეყნის წინაშე ვალი მოხდილი გაქვთ. არაფერი ვალი ჩემ წინაშე თქვენ არა გაქვთ. ნუ ბევრია ახლა მე. და თქვენ ვისაც გსურთ შეგიძლიათ წახვიდეთ. ნუ მისი გარემოცვიდან ბევრმა განაცხადა რომ დატოვებდნენ ასე თქვა. ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა ნუ არ მინდა მაღაზე მეატო როგორ ხდება და ბევრმა გამოთქვა მისი გარემოცვიდან სურვილი რომ რაც არ იყო სწორი გადაწყვეტილება. ნუ როგორ გითხრათ ახლა ბუდიში იყო მისი გარემოცვიდან აღარ ჩამოთვლი ახლა არც გვარებს არც თანამდებობს იმიტომ რომ მივხვდები თვიზი ელაპარაკი და მოვიდა და მითხეს რომ თუ წაგვიყვანო ჩვენო წაიყვანო ასევე გამოთქვას სურვილი წამოსვლის მისი დაცვის წევრებმა უთხარი რამდენიც შეეტევით მაშინ მე გავდივარ, მე აქ უკვე არაფერი აღარ თქვენ ამოწონეთ. არც ფუნქცია მაქვს არაფერი და ისა და არც ვალდებულება ბატონ შევარდნაძესთან ასე რომ თქვენ მე მივდივარ, მე რაც შემეძლო მე გავაკეთე და არც ერთი პაციენტი დაჭრილი სამთავროში არ დამიტოვებია, ყველა გამოგეყვანით. სულ ყველა გემით რაც შეგვეძლო და თვითფრინავითაც ჩვენ წამოვედი, დაჭრილები მოყავდათ და ჩვენ ბავშვები და რაც შეგვეძლოთ დავცალეთ მთლიანად არც ერთი ჩვენი ასე ვთქვათ მოქალაქე დაჭრილი ჩვენი გარდაგმოტოვები. ნამდვილად მე შემიძლია დაგედასტროთ და ჩემი ოჯახის წევრები თეთხალათიანები იყვნენ და ისე რომ ყოველგვარი ვალი მოხდილი მქონდა და მე იქ არაფერი აღარ მესაქმებოდა და ვთქვი ჩამიშდა დაახლოებით 1-5-6 კაცი წამოვედით. არბისული აჟარამდე გაგვითავდა საწვავი. გავჩერდით. ნუ იქ მოდიოდა მთელი ეშელონი კოლონა მანქანების. მაგრამ კი ხედავდნენ სასაფონდან გამოსული ვიყავით და ხელს უქნებდით, მაგრამ არავინ არ გვიჩერებდა მანქანას. მე ერთმა ადგილობრივმა გაგვიჩერა. დიდი სატვირთო მანქანა იყო და რა გიჭირთ და უთხარით ნუ აი
бензини გაგვითავდა და მოდიო მე ჩაგიბავთო და ახალგაზრდა ბიჭი ხომ არ იყო საჭესთან? Ну, ძალიან ნაცნობ ისტორიას ყვებით. მე მგონი ადამიანს მე ვიცნობისაც ახლა თქვენ ვიზეთ ახლა თქვენ ისტორიას ყვებით, რომელმაც სასრაფოს მანქანა წამოიყვანა. ხო, აი ჩვენ წამოგვიყვანა იქ მეტი სასრაფო ყოფილა. ისაა ჩემი მეუღლე ვიზეთ ახლა თქვენ საუბრობთ. ჰა? ვიზეთ თქვენ საუბრობთ, არის ჩემი მეუღლე. მართლა? დიახ, მე ვიცი ახლა ისტორია გამოხსენა, დიახ. ხო, და აი ესე აგვიყვანა აჟარამდე. დიახ. აჟარიდან შემდეგ მეორე დღეს წამოვედით ფეხით. სამი დღე რამე ვიარეთ. არც საჭმელი, არც სასმელი, არაფერი არ ქონდა. და შემდეგ უკვე კრიტიკული მდგომარეობა რო იყო უკვე სიარულიც აღარ შეგვეძლოთ. ვიყავით ერთი 25 ადგილობრივი ექიმები, ჩემი ბრიგადის ექიმი, ერთი 35 კაცამდე. Ну, ქალბატონებიც იყო ჩვენთან ერთად. მინისტრი, თვითონ მინისტრი მერი ჯანგველაძე ჩვენთან ერთად. ძალიან ბევრი დადებითი ინფორმაციები, გმირობის ისტორიები დადის ქალბატონ მერი ჯანგველაძეზე და ძალიან მე ვეძებ ამ ინფორმაციას ქალბატონ მერი ლეგენდარული ბირონება ნამდვილად. Და ну, შემდეგ მოხდა ისე, რომ უკვე რომ ძალიან რომ გამოგვეცალა და უკვე გადაადგილებაც აღარ შეგვეძლო და უკვე სამი დღის უჭმელი ვიყავით საჭმელი წარმიჭამია. არ ქონდა არაფერი. ქონდა ორი ვაშლი და 9.5 კილო ქალებს წამოღებული ქონდათ შაქარი. და იმ შაქარს ვინაწილებდით გზაში. და ამ დროს დავინახე ბატონი იგორ გიორგაც. რომელიც სამხედრო ფორმაში იდგა აი ერთ-ერთი წერილის თავზე და ელაპარაკებოდა ვიღაცა სამხედრო პირს. ხო და მე ვეძახი ვიცნობ კარგად. ვეძახი და მე მგონია რომ ვეძახი და თურმე ვერ ვეძახი ხმა არ მომდის. და ამ დროს და თან ხელს ვიქნევ. ეს ხელს ვიქნევ ქვევიდან შორს არის. მაგრამ იქიდან დროს დავინახე ვიცანი. და ამ დროს ვისაც ელაპარაკებოდა იმან შემთხვევით თავი მოატრიალა და დამინახა რომ ხელს ვიქნევ ესე. და ესე ხელით მანიშნა, რაგნებად თუ და ვანიშნე რომ გამოახედეთ. იმან გამოახედა, დამინახა და რაღაცა უთხრა და ეს ბიჭები გამოიქცნენ. ჩაგვავლეს ხელები და აგვიყვანეს. აი ამ წერილზე მივოდექი, იქ დავინახე ჩვენი უახლოესი მეგობარი, ჩვენი თანამშრომელი სამინისტროში და ჩვენი ძმაკაცი თამას კვირკველია. რომელიც დიდ ქვაბში რაღაცას ხარშავდა. ეს იყო შაქრიანი წყალი. ანუ გლუკოზას არის, რომელსაც ეს ტოლილები რომ მოდიოდნენ, მშიერი ვინც იყო, ცელ იმას ასმევდა. და როდი იმან რომ დამინახა, მე ვუთხარი, თამა შენ აქ რა გინდა? და სამინისტრომ გადმოაფრინა ეს ხალხი, რომ ეს ერევანზე, ანუ გადასასვლელზე ტოლილებსო დახმარებოდნენ. და იმან მიხვე ბიჭო ერთსალი ისე ქათმი შენ ის მაქო ფეხი და ერთსალი კიტრიო და ხო არ გინდაო ბიჭო მე ვთქარი 35 კაცია ეხა მარტო მე ამას ვერ შევჭამ. და დავლიეთ ეს ხელი წყალი და იგორ იორგაძემ გასა ესეთი ბრძანება რომ ესენი ექიმები არიან. და ჩვენ სატვირთო მანქანაში, დახურული მანქანა იყო სატვირთო, რამდენიც დეეტევა წაიყვა. და დიდი საგურალები რო არის მანქანა. რო არ შეხვედროდა, ესე ჩვენ იმ საღამოს ჩვენ ცოცხლები ვერ გადარჩებოდით, იმიტომ რომ წვიმა წამოვიდა, ღამე მოყინა და თოვლი წამოვიდა და ჩვენ იმ გადმოსასვლელს ვერ გადმოვიდოდით.
და წინ მიდიოდა BMP, რომელშიდაც იჯდა გიორგაძე და ჩვენ დიდი მანქანით დავიძარეთ. Да, амат рацит кондат ერთმანეთში კავშირი. Да командори იყო გიორგაძის, ასე ვთქვათ, დასაძახილი პაზიმნოის როლი ძახიან. Да ყოველ იმაზე მეუბნეოდა командор женщина с ребёнком на земле, что делать? Подберите. Да, если агроебны нам бавшебс да калебс. Да мере утхра амаро командор больше места. В Урале нет. Да амдрус давинахет ай патара зузунцовар бавшеби кали ორი бавшит. Да он гаачера да утхра командор женщинес думя. Хода იმანე უთხრა რომ კაცები გამოვიდნენ მანქანებიდან ვინც იყო ამ იმაში მაგრამ გავიგონე რომ უთხრა ნო ვრაჩეი ნიტროგაც მაგრამ ეს რომ გავიგონე კაცები გამოვიდნენ ახლა არ გაგვიძლო გულმა ჩვენც ნო კაცები და ჩვენც გამოვედით ჩამოვედით მანქანიდან და კაბინასა და ამ ურალის ზარას შორის იყო ადგილი. გაერთიანებული არიან. იქ იყო ადგილი და მე და ცინცაძე, ირაკლი ცინცაძე, გინეკოლოგი იყო სხვათა შორის, ძალიან კარგი, ცხონებული და ისიც გარდაიცვალა. დავდექით აი ამ შუა ზარაზე. და ასე ჩავახციეთ ასე ვთქვათ, ქვემო სვანეთში. იქ მე რამდენი დღე ვიყავით? ალბათ 1-4-5 დღე. და შემდეგ ქუთაისიდან ამოვიდა. იქ ავტობუსები გამოაგზავნეს ქუთაისიდან 40 ავტობუსი ტოლილების გასაყვანად. და ზუგდიდში დააპატიმრეს არ გამოუშვეს. ეს იყო ღალატის კიდევ ერთი მაგალითი. ძალიან ბევრი ღალატი ახლავს აფხაზეთის ომს. ბატონო გია, როდის გაიგეთ, რომ შიული შარტალა უკვე მოკლული იყო? თბილისში რა ჩამოვიდით? თბილისში რა ჩამოვიდით? მოკლედ იქ იყო ვინში ასება თბილისში. ზვიადი თუ შევარნაძე. მიატოვეს ყველაფერი და გაიქცნენ თბილისისკენ. და ასე დამთავრდა ეს ტრაგედიული ფურცელი ისტორიის ჩვენ დასამწუხაროდ. ნამდვილად. და მე მგონი ერთი კვირა იყო გასული, ორი კვირა იყო გასული. ამ ცალტვინა კიდევანმა მოაგროვა ვიღაც 10 თუ 20 კაცი. დასო მანქანებზე და წავიდა აფხაზეთის გასათავისუფლებლად. და მე გადავიდა მოსკოვში და გრაჩოვის აგარაკზე ცხოვრობდა სანამდე არ გარდაიცვალა. გრაჩოვის აგარაკზე კიტოვანი რომელიც ებრძოდა რუსებს ომში. მოდით. ძალიან გთკივად გული რომ გიყურებთ ახლა და რომ ყვებით, ხედავ როგორი ემოცია გაქვთ რომ იხსენებთ ამ ყველაფერს. გვასწავლა რამე ამ ომმა ბატონო გია, ამ ღალატმა, აი მთელი ეს პერიოდი იყავით ომში, ხა უმძიმეს ისტორიას ყვებით. ეს შევარნაძე მანქანაში რო ჩაჟერა ბატონ ჟიულის გადმოსვენად რო წავიდა ეს ისტორია მართლა არ იყო ცნობილი. ძალიან დიდი მადლობა ამ ისტორიებისთვის, მაგრამ აი თან თეს თვალწინ ვითარდებოდა ღალატიც, გმირობაც. აი დღევანდელი გადმოსახედ, გადასახედიდან ვისწავლეთ რამე, გვასწავლა რამე ან ომმა, ან თუნდაც იმ ღალატის ისტორიამ, ან თუნდაც გმირობის ისტორიამ, გვასწავლა რამე. ვერაფერიც ვერ გვასწავლა. ჩემი გადმოსახედიდან. თქვენის გადმოსახედი არის სწორედ საინტერესო. ვერაფერიც ვერ გვასწავლა.
Մայնց պիքրով դուատոն գիա գադացեմ ադասասկուսի ախլոգեպանով շիտոբաս մայն թարաց ալտերնատիվամ։ Հողոդամ խողոդ շիտոբի անիք զիտուն դա դավարեկուլիրոտ ես կոնպլիկտի արմետախմապետուն Да го сакувате друсети, че на момчи, камар ќе ви сачуваме да се рамуксаме. Арт се тим харе, арт ме урем харе. Ехла, унда, каване бод, тави, ховел гуар, стаде гул партнерс, ам сакет хтан ми барте баши. Да, сасапот унда, ми мартот. Ասե տկողատ ծինադրադեպիտ ռուսեպտան դավիսկոտ մոլոպարակեմա։ Ես հակիտխի սխաներյատ արգադացղեմա։ Մաս իմ խարես եքնեմա թավիս մոտխովնեմի դա առավիթարի նատոթու տերիտորորում թրիանովա։ Թիտոն ամ սակի� Հալատի աղարկույ ամաս, ամաս խորամիքույ ամաս, հասկույ է նատո, թու իս ռակույ է գուլի, ամոյի չէ դետա գինդատում ամաոր, սիսուլել է, ապսուլիտորի, համիտով ջեր ունդա աղդգես տերիտորյուլում թլիանովա, չույեն սխա գամոսավոլի արավա� Արձ էկոնոմի ուրատ, արձ դեմոգրապի ուլատ, կատաստրովսուրունի կատաստրովա ամխրիմ, ուար գոպիտի մաչոնեբլ է բիգուակ, շոբադոբա Սիկտուլյանովիս, էրի դգած կատաշենեբիս ծինաշ, մակսիմում որմուզդատից էինց Ունդա դավիցղոտ մոլապարակեպար ումլիս ինաղնդեգարիս դղես դասավուլետի, իդար ումլիս ինաղնդեգարիս ռադիկալորի ոպոզիցիա, ամիտոմ թուլիանրոմ դղես ռուսետան սա ուբար ես արի գալոտիս տոլպասի այս էտ ինտերպրետացիա Մի մգունի սոպտոշի խոլիսիմ ձիմ է միտարել ուշի։ Դիախ, Սեկտելյանը բավուրմետի ավիդրի շոբատանի։ Կասուլա, կոյղնի դան կասուլա, միգրացիա, էմիգրացիա, էխլա չեմի բիզաշուրի ծխորումս շտատեպշի, Սամասիատասան Հաղադավ չիտ, սու եմ թելից խորեպա հած թավի մախսոս ոզդատից էլից ադիպ սխորովտ արջևնեմի դեն արջևնեմի, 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 աղարդա ադգա սաշվելի, հա։ Ամտոմ խողոզ եմ թավարի էր ուղուցվատոն գիա սաղուբրուպցրով գուզ եմ տկատ ջերկի ու ջերունդա մովի շեղ զուտրով, չու ենի գուլի ավամոքմատոտ գաղջեր է ուղի գուլի ռոմելից տերիտորը ուղի նածիլևիս կոտխիտ բաղաց արմուտ
წესებით, რაც არის მთელ მსოფლიოში. ეხლა მთავარია ეს. ეს უნდა მოგვარდეს, იმათმა უნდა იცოდნენ, რომ იმათ სხვა გამოსავალი ჩვენს გარეში არ აქვს და არაფერს იმათ ჩვენ არ ვერჩით. მაგრამ თუ არის შეიძლება ჩადენილ დანაშაულებზეც თვალების დახუჭვა ამ მიმართულებით თუ ეს საქმე წარადგება. დიდი დღეს გავიდა და ანუ პატიება ვთხოვოთ ერთმანეთს. გადავდოთ ეს ფურცელი, დავიწყოთ თანაცხოვრება. მე მაგალითად კატეგორიულად მე ველაპარაკე ჩვენ საერთო მეგობარს. მე მაგალითად კატეგორიული წინააღმდეგი ვარ კონფედერაციის. კატეგორიული წინააღმდეგი. კონფედერაცია ნიშნავს ორი სხვადასხვა ერის თანაცხოვრება ერთ სახელმწიფოში. აფხაზები ორი სხვადასხვა ერი, ჩვენ აფხაზებთან არა ვართ. ბოდიში მომითხოვია ვიღაც ვიღაცებთან, რომელსაც ნათქვამი აქვს, რომ ეს არის ორი აბორიგენი ერი, რომელიც ცხოვრობს და რისი აბორიგენი ერი, რა აბორიგენი ერი. აურა კარგად საუბრობთ. ეს არის ერთი ქართველი ტომი, კახელები, იმერლები, აფხაზები, მეგრელები, გურულები და სვანები და რა ის. ეხა ვიღაცა ჯიში გამოიცვალა, გვარი გადაიკეთა, იქ რა გვარი გინდოდა, წერ მე დადეშკელიანი, დადიანი და წერილების გვარები აქვს არჩეული. ნამდვილად ბატონგი, აი ძალიან დიდ მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისთვის. ერთმანეთს უნდა ვაპატიოთ, იმიტომ რომ აფხაზები არიან იგივე ქართველები, ასეთია ბატონო. რას ქვია, ქართველები არიან, ქართული ტომია, ჩოულებრივი, კაცო. ძალიან დიდი. რა გვარები, ერთი აფხაზური გვარი, აფხაზი ვარ, ეხლა არძიმბა აფხაზია, ოზგანი აფხაზია, ბაგაბში აფხაზია. კარგით რა ეხლა ანქვავი რომელსაც არ ქაქს გრებავთ ანქვავი მე ის კერვიზახი კაი რა ცუდი პიროვნება არა კაცო ერთი თურქია მეორე ის არის ლეკია მესამე დაღესტანელია მეოთხე ჩეჩენია რა შეხება აქ საერთოდ არანაირი ნამდვილად ბატონგი აი ჩემი პირადი აზრია რა ვიცი ხა ეს ისტორიკოსების საქმეა მაგრამ ძალიან სწორად ამბობ ზუსტადაც რომ ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ ერთმანეთს იმიტომ რომ ერთი ოჯახის წევრი ვართ ერთი ფესვი გვაქვს და ვართ აი ამ გაუგებრობაში დიდი მეზობლის გამო და ამ დიდ მეზობლს უნდა დავლაპარაკოთ შოთა ნიშნენზე იყო უდიდესი პოეტი და ის ვარი აფხაზური კანტატა ყოველ დღე უნდა ირთებოდეს ინტერნეტში, YouTube-ზე, Facebook-ზე, ტელევიზიაში და დიმა ჯაიანი უნდა კითხულობდეს ამ ყოველ დღე. გეთანხმებით ბატონგია, ნამდვილად. სამწუხაროდ ქართულ მედიას აფხაზეთის თემა ძალიან ნაკლებად აინტერესებს. გულისტკევილი საუბრობდა გუშინ ჩვენი სტუმარი ამის შესახებ. ბატონგია, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანების ამ საინტერესო ისტორიებისთვის, რომელთაც ჩვენ თქვენ გაგვანებევრეთ და იმ მოწოდებისთვის, რაც ვფიქრობ, რომ სამაგიდო უნდა იყოს საქართველოს მთავრობისთვის კონფლიქტის დარეგულირების ნაწილში. სექტემბერ აგვისტო უკვე ვთქვით რომ 14 აგვისტო ყველაზე მძიმე თარიღია და მე ვიქონიოთ რომ მომავალ 14 აგვისტოს უკვე მე და ბატონი აფხაზეთიდან გავაკეთებთ კარგადაცემას და მე როგორც უკვე დავუპირდი ბუმას პინძლებ სახლში რა თქმა უნდა ბატონგია ძალიან დიდი მადლობა მე მაყურებელს შევახსენებ რომ როგორც უკვე დავაანონსეთ ბატონგია არის საყოველთაო ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამის ერთ-ერთი თანაავტორი ძალიან ბევრი კითხვა შემოვიდა ამ თემის გარშემო ჩვენ პირველ გადაცემაში ვერ მოვასწარი დეტალურად ამ თემასთან დაკავშირებით საუბარი რა პრობლემებს შეიცავს და შეიცავს თუ არა საერთოდ ჯანდაცვის მოქმედი პროგრამა პრობლემებს ამ თემაზეც ჩვენ ბატონგიასთან ვისაუბრებთ იმიტომ გამომდინარე კიდე რომ ბატონგია ძალიან ბევრი კითხვა შემოვიდა რომ იქნება ამ თემასთან დაკავშირებით. კი ბატონო, როცა დამპატიჟებ. დიდი სიამოვნებით, თქვენი მასპინძლობა არის მთელი სიამოვნება. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მომწანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო მენატიანი საქართველოს ისტორიის ექიმი გიანიშნიანიძე, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა